вообще, почему я сделала его именно впервые в Грузии, потому что здесь люди очень любят жизнь, они очень живые, они очень отдают любовь, отдают тепло. И за это я думаю, что они его оценят и полюбят так же, как и Баку. Презентацию мы решили сделать связано с модой, естественно, потому что журнал, он в основном о моде. Вот сегодня у нас будет презентация моды азербайджанского бренда. Мы, азербайджанцы, любим все красивое. И из-за этого мы решили сделать именно показ мод с красивыми женщинами, с красивой одеждой, с красивым интерьером, красивой публикой. ჟურნალს უწოდებენ აზერბაიჯანულ Vogue-ს. არის ძალიან მაღალი ხარისხის. ეს არის მხოლოდ მაღალი მოდის ჟურნალი. ჟურნალი არის ზოგადად მაღალი ხელოვნების შესახებ. ეს არის თეატრი, მწერლობა, კინემატოგრაფია, არის საინტერესო ადამიანებზე, კომპოზიტორებზე, მსახიობებზე და ასე შემდეგ. არის ცნობილი მრავალ ქვეყანაში, მათ შორის ევროპაშიც, პარიზში თუნდაც. საქართველოში შემოდის დღეიდან, დღეს არის მისი პრეზენტაცია, სოკარი არის გენერალური სპონსორი, რადგანაც ვთვლით, რომ საქართველოში აი ამ ჟურნალის შემოსვლის მეშვეობით ჩვენ ხელს შევუწყობთ ორ ქვეყანას შორის კულტურული ურთიერთობების გაღრმავებას. მოგოდრო საერთოდ არ ვართ განებივრებული ესეთი დონის პრეზენტაციით, ესე ლამაზად ორგანიზებული, ძალიან მაღალ დონეზე იყო ყველაფერი გაკეთებული, იყო მშვენიერი მუსიკალური გაფორმება და რა თქმა უნდა ჟურნალი ძალიან მაგარია, წავიკითხავთ, რუსულს გავიხსენებ. Dumped girlfriend. Dumped girlfriend. Dumped girlfriend. კარგი ხასიათი იყო, ორი რადიკალურად განსხვავებული დიზაინერი, ძალიან მხატვრული იყო, ვისი ამბობენ, წარმატებას უსურვებ ჟურნალს. საინტერესოა, რომ კიდე ერთი გამოცემა იქნება, რომელიც ხელოვნების და მასპინძლის კულტურის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს. თვითონ პრეზენტაცია ჟურნალის არაჩვეულებრივი ლაქშერული ჟურნალია, ესეთი ბომონდური და კარგია ნამდვილად. მე როგორც გამომცემელი პირველ რიგში ჟურნალის შესახებ უფრო ვისაუბრებ, ვიდრე თავად მოდების ჩვენების. მე ამ ბოლო პერიოდში ხშირად მიწევდა სიარული ბაქოში და აქამდე მქონდა შესაძლებლობა მენახა და კარგად გავცნობოდი ჟურნალ ნარგეს და მინდა ვთქვა, რომ ეს არის საკმაოდ მაღალი დონის ჟურნალი, რომელიც შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს ნამდვილად და ძალიან მოხარული ვიქნები თუ უფრო აქტიურად შემოვა ეს ჟურნალი საქართველოში, რადგან ვფიქრობ, რომ დღეს ქართულ მედია ბაზარს
ნამდვილად აკლია ესეთი გამოცემები, შეიძლება ითქვას არც არის ფიზიკურად არ არსებობს. და ვფიქრობ, რომ სათანადო აუდიტორიაც არის საქართველოში და თვითონ თანამშრომლობის პრეცედენტი, როგორც ესეთი, რომ აზერბაიჯანული ესეთი დონის ჟურნალი საქართველოში შემოდის და რაღაც გარკვეული თანამშრომლობა შედგება ამ ასე ვთქვათ ქვეყანას ორ მედია ბაზარს შორის, თავისთავად ძალიან საინტერესოა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი მკითხველი ამ ჟურნალს ძალიან დიდი ინტერესით მიიღებს.